ხომ გითხარი, თუ იწამებ, უფლის დიდებას იხილავ. მეგრულით ვერ გააცოცხლებ ლაზარეს. სვანურით? არც სვანურით, არც აფხაზურით. ყველა ენა ქართულიდან არის შექმნილი. ჯერ ქართული იყო. ავხსენი ეს ამბავი. ჯერ იყო ქართული და მერე გაიყო სამად. საიდანაც ორი შემოგვრჩა და ერთი დავკარგეთ უკვე. მეგრელებმა გულია იყო ალბანი შეუქმნა, რომელიღაცა კირილიცა და იმეებით და აბა რა გვაქვს? ეხლა ესენი რას აკეთებენ? იგივე პროცესია. იგივე პროცესია. ჯერ ერთი. საკითხებს ქართულად ახსნის. თუ მეგრულია მთავარი და ლაზარე მეგრულია, თქვენ გეუბნებთ რაღაც ეუბნებთ. აუხსნას მეგრელებს, ქართულებთან რა უნდა მაშინ? და გარეთ ნუ გამოაქვს ეს ქართველებში ეს საკითხი, კაცო, მეგრელებს აუხსნეს, მე რაც მინდა მე არ მესმის. ანუ ქართველებს იმიტომ გვიხსნის, რომ ესე იგი გვჭირდებით არა ჩვენ რაღაცაში. რა თქმა უნდა, ქართულად გვიხსნის. წავიდეს აუხსნას თავის ენას, ვინც გაიგებს მეგრულს. ქართულად ხსნიან, ხო? ქართულია გამხსნელი. მერე შექმნილი კი არ არის ქართული კაცო. ქართული თავშია შექმნილი. ოღონდ ახლა ხდება ამის გაცოცხლება, მაშინ კი არა, მოკვდა 4000 წლის წინ კაცო. ქრისტე როდის მოვიდა? 2000 წელი. აი ჩვენგან 2000 წელი. იმის წინ იყო ცხოვრება. იყო როგორ არ იყო? ქრისტე მანამდე არ იყო? მამაში. იყო. ესე იგი ქართული არ იყო მანამდე? იყო. კაცო, აი ეს უნდა გაიგო შენ რომ ეს მანამდე იყო შვილო. გაიგე? დიახ. და მერე შეიქმნა ის სამი და ისევად მოსულები დღეს მეორდება რაღაცა. სწორედაც განა მიკვირს კაცო ეს პროცესი უნდა იყოს, ეს რო არ იყოს ხო ვერ ვილაპარაკებთ. ამას აქვს მნიშვნელობა. იმიტომ რომ ორი თუ სამი. სამი. ორი თუ სამი. ეს ორი მნიშვნელოვანია და ჯამში კიდე სამია. დღეს რამდენია? ორი. 23 არის. კაცო, შემთხვევით არა დღეს ამას ვიხილავ. თუ აი ეს ორი ვერ მიხვდება რას აკეთებენ, მაშინ სიკვდილია. მათი საქართველოში და დედამიწის. ამის დამტკიცებელმა რომ მეგრულია მთავარი, მაშინ უნდა თქვას, რომ ლაზარეს ვინ აცოცხლებს? ქრისტე. ვინ აცოცხლებს? ამის მთქმელი ქრისტეა? ამის მთქმელი დამტკიცებელი, ამის დამამტკიცებელი ქრისტეა? აბა რა იცის მან? ეს ცნობიერება 4000 წლის წინ დღეს? ჯერ ერთი შეიძლება გონია თავისი თავი ქრისტე. ეს სხვა საკითხია. მაშინ კითხეთ კაცო, ქრისტეა? თუ იტყვის რომ ვარო, მაშინ კითხეთ, ყავს დედა, მამა? და ძმა. და ძმა და ასე შემდეგ. ქრისტეს ქვია მხოლოდ შობილი. აღარ უნდა დაიბადოს ქრისტე. რა, უცნობია ვინმესთვის? მხოლოდ შობილი ქვია. დიახ. ადამიანის სახით აღარ დაიბადებაო, იმიტომ რომ ის როგორც ადრე ისე ჩამოვაო კაცო, ეს იმიტომ არის ეს ნათქვამი. აქ დედამიწაზე დაიბადება ვინ? ანტიქრისტე კაცო. და შენ ქართველო, თუნდაც მარგალო, დედა შენი რო ყავს და მამა შენი და დაბადებული ხარ. შენ თავს ათვლი ქრისტედ და აღადგენ ლაზარეს? ამ მეთოდებით?.